დროშა, გერბი და ჰიმნი სახელმწიფო სიმბოლიკებია. Სწორედ ისინია ქვეყნის სუვერენიტეტის მკაფიო მტკიცებულება. Თუმცა არის კიდევ ერთი სიმბოლო, რომელიც სახელმწიფოს ერთგვარ ეკონომიკურ პასპორტს წარმოადგენს და ეს ეროვნული ფულია. Ქართული ფულის ისტორია 26 საუკუნეს ითვლის და ის სწორედ კოლხური თეთრით იწყება. Ვერცხლის ლითონით მოჭრილი მონეტის სხვადასხვა ნომინალი კოლხეთის სამეფოს ეკონომიკურ განვითარებას უსვამს ხაზს. Კოლხური თეთრი დაახლოებით 2-3 საუკუნის განმავლობაში დომინანტურ როლს ასრულებდა ფულის მიმოქცევაში. Ერთ-ერთი პირველი მონეტა, პირველი სამონეტო ტიპია მსოფლიო განვითარებულ საზოგადოებებისთვის. Და აქედან იწყება ჩვენი ფულის ისტორიის გასაწყისი, ჩვენი ფულის ისტორიის ისტორია, საქართველოში ფულის მიმოქცევა და ფულის ჭედვა, რა თქმა უნდა, ეს ხაზს უსვამდა. Კიდევ ერთხელ დავუმეოდები, საქართველოში ეკონომიკის, ფინანსების განვითარებას და სავაჭრო ურთიერთობებს განვითარებულ გარე სამყაროსთან. Ადგილობრივ ვალუტასთან ერთად საქართველოში მიმოიქცეოდა უცხოური ფულიც. ყველა დაპყრობით ომს ეკონომიკური ცვლილებებიც მოყვებოდა. Სწორედ ამან გამოიწვია, რომ სხვადასხვა დროს მიმოქცევაში იყო ძველბერძნული, რომაული, ბიზანტიური, ოსმალური, ევროპული და რუსული ფული. საქართველოში ყველა მეფე მთავრები და არისტავრები ხშირად ჭრიდნენ ფულის ერთეულებს. ყველაზე ძვირფასი ალბათ საქართველოსთვის, ანუ ემოციურადაც და ისეც არის დავით აღმაშენებლის მონეტები, იმიტომ რომ ეს მონეტა არის სულ 3 ცალი. სოფლიოში 2021 წელს აღმოჩნდა მეორე და მესამე ცალი და ის დაცულია საქართველოს ეროვნულ მუზეუმში. მე-17 საუკუნის მეორე ნახევარში ევროპაში ქაღალდის ფული ჩნდება. 1801 წელს რუსულ ოკუპაციას საქართველოში რუსული ქაღალდის ფულის შემოსვლა მოყვება. თუმცა დამოუკიდებელი ქართული ფულის ისტორია საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკიდან იწყება. 1918 წლის 26 მაისს დამოუკიდებლობის მიღების შემდგომ მალევე დაიწყა საქართველოს მთავრობამ ფიქრი ქართული ეროვნული ვალუტის, ქართული ფულის ნიშნების შექმნაზე, მის დიზაინზე, მის გამყარებაზე, როგორც ვალუტის. ამაში ჩართული იყო იმდროინდელი საქართველოს სახელმწიფოს მესვეურები, საქართველოს პარლამენტის წევრები, ჩართული იყო ქართული სამეცნიერო საზოგადოება, ქართული მხატვრული სკოლა და ფიქრობდნენ და მუშაობდნენ ქართული ფულის დიზაინზე. პირველი მსოფლიო ომის შემდეგ რეგიონში არსებულმა რთულმა გეოპოლიტიკურმა ვითარებამ ქართული ფულის ემისია ერთი წლით გადაავადა. 1919 წლის 19 წლის 11 ივლისს საქართველოს დამფუძნებელმა კრებამ გამოსცა დეკრეტი, რომლის ნებითაც საფუძველზე საქართველოს მთავრობამ გამოუშვა, დაიწყო გამოშვება ქართული ფულის, ქართული ბონის, ამას ქართული მანეთი ერქვა. ეს იყო თავისი არსით დროებითი ქართული ფული. ისი იგი უნდა შეცვლილიყო შემდგომ ეროვნული ვალუტით, რომლის შექმნაზეც კიდევ მუშაობდა ცალკე საქართველოს მთავრობა. თუმცა 1921 წლის 25 თებერვალს საბჭოთა ოკუპაციამ ჩვენი ნანატრი ეროვნული ვალუტის დაწყება და დაბადება გადადომ 70 წლით. Sanam რუსული ოკუპაცია საქართველოს წინსვლას 70 წლით შეაჩერებდა, დამფუძნებელმა კრებამ შეძლო შეუძლებელი. Ქვეყანას დროებითი, ეროვნული, გარდამავალი ფული აჩუქა. Კუპიურები თბილისში, იმ შენობის სარდაფში დაიბეჭდა, სადაც სამხედრო штаბი იყო განთავსებული. Ქართული ბონის კუპიურებზე ქართული ელემენტები იყო გამოსახული. Ქართული დროშა, გერბი. 500-იანი კუპიურის აბერსზე გამოსახული იყო ჩუქურთმიანი თაღის ქვეშ, ტახტზე ჩამომჯდარი ქალი, რომელსაც გვერდით ფარი ედო, ინიციალებით საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა. არსებობს მოსაზრება, რომ ეს ქალი მხატვარს საქართველოს სიმბოლოდ ჰყავდა წარმოდგენილი, ისე როგორც მარიანაა საფრანგეთისთვის. კუპიურებზე დატანილი იყო ორი ფაქსიმილე, მთავრობის მეთაურის, ნოე ჟორდანიასა და ფინანსთა მინისტრის, კონსტანტინე კანდელაკის. დამოუკიდებლობის მოპოვების შემდგომ, რამდენიმე დღის შემდგომ, დაისვა ეროვნული ვალუტის ზოგადი ფულის ნიშნებისა და საქართველოში ცენტრალური ბანკის დაარსების საკითხი. ეს მნიშვნელოვანი იყო, როგორც ქონდა დამოუკიდებელი ფულად საკრედიტო პოლიტიკა. ამისთვის საჭირო იყო ცენტრალური ბანკი მარეგულირებელი და ამისთვის საჭირო იყო ფულის ნიშნების შექმნა, ვალუტის შემოღება. როგორც მოგახსენეთ, ვალუტის შემოღება დროებით გადაიდო 1919 წლამდე და რა შეეხება ცენტრალური ბანკის დაარსებას, განხილული იყო მრავალი მოდელი, მრავალი სისტემა, მუშაობდნენ წესდებაზე და მხოლოდ 1919 წლის 21 დეკემბერს საქართველოს დამფუძნებელმა კრებამ მიიღო კანონი საქართველოს სახელმწიფო ბანკის, ანუ ცენტრალური ბანკის დაარსების შესახებ. ეს არის დაბადების დღე საქართველოში ცენტრალური საბანკო ინსტიტუტის.
სახელმწიფო ბანკს ჰქონდა წესდება, სადაც დეტალურად იყო გაწერილი ბანკის მართვა, გამგეობა და ყველა ის მოვალეობა, რაც მას ეკისრებოდა. 1920 წლის მარტისთვის გაზეთის საქართველოს რესპუბლიკაში კი ვკითხულობთ, რომ ამავე თვის 16 მარტს დამფუძნებელმა კრებამ სხდომაზე ბანკის მართველად იასონ ლორთქიფანიძე აირჩია. Akedan daiqo uqe funktsionirebistvis gaemzada eronuli sakhmelnitsipo banki. Sakhmelnitsipo banki 1920 tsilis 24 iulis gaixsna daiqo mushaoba es potvari sazaimos khdomis sazaimo foto, romelzat tsarmodgenili arian tavrobis mesveuni, tsarmodgenili arian eronuli sakhmelnitsipo bankis martveli tsevrebi, sabtros tsevrebi, gamontaneli aqt chveni dzulpasi damoukidebobis akti da chveni simbolika gerbi da drosha da zeimoben damoukidebo sakhatvelos პირველ ცენტრალური ბანკის გახსნას. ეროვნული ფულის მუზეუმში ასევე წარმოდგენილია 1919-21 წლებში საქართველოში ფულის დამზადების შესახებ აქამდე უცნობი ფოტოისტორიაც. საქართველოსა და რეგიონში ჭირდა სპეციალური ქაღალდის მოპოვება, რომელზეც ხდებოდა ფულის ნიშნების, ფასიან ქაღალდების და სხვა ინსინიების ბეჭდა. ეს იყო სპეციფიკური რთული პროდუქტი, რომელიც იმდროინდელ კავკასიაში და ახლო აღმოსავლეთში არ ეშოვებოდა, ამიტომ საქართველომ მიმართა ევროპის ქვეყნებს, ასეთი აღმოჩნდა იტალია 1919 წელს ხდებოდა მიმოწერა და ურთიერთობა იტალიის სახელმწიფოს იტალიის კერძო კომპანიებსა და საქართველოს მთავრობას შორის ჩართული იყო, რა თქმა უნდა, ამ ურთიერთობებში საქართველოს დიპლომატიური წარმომადგენლობა იტალიაში და 1920 წელს მოხდა სპეციალური ფილიგრანული დამცავნიშნებიანი ქაღალდის მოწოდება საქართველოსთვის, რომ საქართველოს ქართული ბონი, ქართული ფულის ნიშნები დაემზადებინა სპეციალურ ქაღალდზე. ეს ახლავთ მიმოწერა კომპანია სტადერინს საქართველოს მთავრობას შორის, კომპანია ფაბრიანოს საქართველოს მთავრობას შორის, აქ არის წარმოდგენილი ფინანსური ინსტიტუციები საქართველოს და იტალიის ურთიერთობები, სადისკონტო ბანკში, ფინანსთა სამინისტროსთან მიმოწერა. საქართველოს დამოუკიდებლობისთვის მებრძოლი ადამიანები ეცადნენ ჯანსაღი ფინანსური სისტემა შეექმნათ. ისევ და ისევ რეგიონში არსებული გეოპოლიტიკიდან გამომდინარე, ეს ცდა ერთი შეხედვით წარუმატებელი აღმოჩნდა, თუმცა მათ შექმნეს იმ დროს დამოუკიდებელი სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი დეტალი – დროებითი ვალუტა.